პრეზიდენტი ასე ქვია ფილმს, რომლის პრემიერაც დღეს 20 საათზე კინოთეატრ ამირანში გამართება. ამ ფილმის პრემიერა დაგეგმილი იყო 17 იანვარს, თუმცა საქართველოს გლოვის დღის გამო რეჟისორმა გადაწყვიტა, რომ პრემიერა 18 იანვარს გამართება. რას ეძღვნება ეს ფილმი, რა არის მისი შინაარსი და რატომ უნდა ვნახოთ, ამაზე ისაუბრებენ ფილმის რეჟისორი გია კაჭარავა და ამ ფილმის ერთ-ერთი მთავარი გმირი დავით დვალიშვილი მსახიობი. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მინდა რეჟისორ გია კაჭარავას ვკითხო, ამ ფილმში პრეზიდენტის სახელი არის თუ არა, ვთქვათ, საქართველოს რომელიმე ყოფილი მეტაურის პროტოტიპი, ასე ვთქვათ, და ზოგადად რაზე არის ფილმი? Ну, это განზოგადებული სახეა, რა თქმა უნდა. ჩვენ არ ქონდა მიზნად არ, იმიტომაც არ გამოვიტანეთ ფილმი ჩვენ არჩევნების წინა შეგვეძლო გამოგვეტანა, მაგრამ თავი შევიკავეთ თუნდაც, რომ არ ყოფილიყო ამ შესახებდო საუბარი, რომ არჩევნებთან დაკავშირებით და რაღაცა ვიღაცის ხარდაჭერები. ჩვენი მიზანი იყო გაგვეკეთებინა სატირულ კომედიური ფილმი იმ ყოფაზე, რა ყოფაშიც საერთოდ ვიყოფებით წლების მანძილზე და ეს არ არის არც დაცინო არაფერი, მაგრამ ალბათ გამოკვლევა იმისა, თუ რა უნდა აკეთოს აქ კონკრეტულად პრეზიდენტზე არ არის საუბარი, პრეზიდენტი განზოგადებული სახეა გითხარით და ასე ვთქვათ სახელმწიფო მეთაურმა და თვითონ რასაც ქვია მთავრობამ. და ბატონ დავით, რამდენად არის მაღალი დოზით სატირა და იუმორი და ქართულ რეალობას თუ შეიცნობს მაყურებელი ამ ფილმიდან? განზოგადებული სახეა პრეზიდენტიო და ზოგადად მთავრობის და სახელმწიფო მოხელეებზე არის და არის ძალიან ქართული სატირა, ძალიან ქართული, ჩვენი სამწუხაროდ ჩვენი დიდი ტკივილიც არის შიგნით და იუმორში დანახული, რა თქმა უნდა. მე მსიამოვნებს იუმორით ყურება რაღაც მოვლენებზე, არა ისეთ სასიამოვნო იუმორით ყურება კარგია და ამ ფილმში ეს არის საკმაოდ მძაფრად გამოცებული. რაც შეეხება ხოლმე ჩემს სახეს, მე ვარ ერთ-ერთი რუხი კარდინალივით. ქართულ პოლიტიკაში ხო, ქართულ პოლიტიკაში ბევრი იყო ასეთი ყოველთვის და აი ეს რომელიც აი ცდილობს მოჩალიჩე ყველაფერზე რა მკეთებელი რაღაცა, მაგრამ ბოლოს მაინც ესეთი და მე მიხარია ეს რომ იდეაში პრეზიდენტის როგორი უნდა იყოს ამაში არის ეგა. არის. კი. კიდევ რა არის საინტერესო, რის გამოც ღირს ამ ფილმის ყურება? რა ვიცი, ბევრი რა. საინტერესო სახეები აქტიორული. ვინ არის? მე მგონი აი ის ვინც პრეზიდენტს თამაშობს, სულეთ ახალგაზრდა ყმაწვილია, ის ნახა ბატონმა გიამ სადაც ნახა მაპადია ნახა, ხო, აღმოაჩინა იპოვა, ხო. ხო და ქაფხაძე. ხო, კარგი ბიჭია, მომავალი საინტერესოა. არ ვიცი ახლა, ნახოთ კიდე. კიდე არის პატარ-პატარა სახეები, რაიზანაც დგება ფილმი. და ეს სახეები არის გაკეთებული, კარი ოთარ მიხელაძე ჩემოდო, რომელსაც საინტერესო რამდენიმე მრავალი სახე აქვს გაკეთებული, რამდენიმე წრიწრიც, იმიტომ რომ აქ თითქმის ერთი და იგივე ადამიანები მონაწილეობენ მაღაზიაშიც, იმაშიც, ვინც აკეთებენ ამ საქმეს, ერთი და იგივე ხალხია პრინციპში საქმის გამგეთებელი და ამ კინოში ეს საკმაოდ ჩანს აშკარად, რომ ერთი და იგივე ხალხი მუშაობს ყველაფერზე. პირველი ალბათ იმით და ბატონი ამოიცნობს თუ არა მაყურებელი ქართული პოლიტიკიდან, წარსულიდან თუ აწყოდან რეალურ პერსონაჟებს, რომლებიც ქვნიან ჩვენ ქვეყანაში პოლიტიკას აი ამ ფილმში. კი, რა თქმა უნდა, ეს თავისთავად ხაზგასმითაც არის ამოიცნობს, ვინ როგორ ამოიცნობს თავისთავად, ან ამოიცნობს საკუთარ თავს თუ სხვას დაინახავს, ეგ ხო ცოტა საკამათო თემაა და ალბათ საერთოდ გვიყვარს განზოგადოების დროს საკუთარ თავიდან ავირიდოთ ეს, მაგრამ პირველი მინდოდა მე პასუხი იმაზე, თუ რატო უნდა ნახოს თქვათ მაყურებელმა, ცოტათი გადაუხვევ და გეტყვით დავამთავრებ მე. პირველი, იმიტომ რომ ეს არის პირველი ქართული ფილმი 2019 წლის. ეს ერთი დიპლომი. პირველი სატირული ფილმია საერთოდ ამ ბოლო წლებში, რაც გაკეთდა. არ ყოფილა სატირული ფილმი საერთოდ სახელმწიფო წყობაზე,
იშვიათად ხდება ხოლმე და რა შეიძლება უკვე პერსონაჟების გამოცნობა ამოცნობას მე მგონი რომ ძალიან ბევრი კამათიც კი მოყვება ამას რომ ეს ის იყო ეს იყო და ეს იყო მიზანი ფილმისა რომ არ ყოფილიყო აი კონკრეტულად ეს არის ყველას ერთნაირად რომ მეფიქრა ძალიან კარგი იქნება თუ ბევრ სხვადასხვა სახეს ამოიცნობენ ბატონი დავითი ამბობდა რომ საინტერესო მსახიობები შეკრიბაო რეჟისორმა მათ შორის ახალი მსახიობებიც ვინ არიან ეს ადამიანები რომ თქვათ ჩვენს მაყურებელს და რაღაც საინტერესო პერსონაჟები შექმნეს ამ შემთხვევაში გაამართლეს თუ არა მოუდი არა თუ მარტო ჩემი დამსახურება ის რომ თქვათ ბევრი კარგი მსახიობია ფილმში ახლა ყველაფერს ვერ დავიბრალებ იმიტომ რომ მე მყავდა შესანიშნავი კასტინგის რეჟისორი მყავდა მარანა თარალაშვილი თვითონ პროდიუსერი დავით ბეჟიტაშვილი იყო ძალიან დაინტერესებული და ძალიან საინტერესო წინადადებები ჩემოვიდა იგივე თქვათ რომ გელოდი ფოცხიშვილი პირველად ჩდება კინოში ასე თქვათ და ძალიან საინტერესო ნუ მაია ლომიძესთან მე მქონდა ურთიერთობა და კიდევ არიან ბევრი ჩემი მსახიობები რომელთან წლების მანძილზე მუშაობ დავით ცირეკიძე ლაშკარაშვილი ნუკრი გურეშიძე და ასე შემდეგ მაგრამ საინტერესო აქ არის ის რომ ყველაზე საინტერესო რაც იყო თვითონ ბექას აღმოჩენა იყო სხვადასხვა ძალიან კარგი მსახიობები დაკავებული ამ როლზე რომ იყო ლაპარაკი მე რაღაც არ დაემთხვა ზოგი უნდა წასულიყო გასტროლებზე ასე შემდეგ და ბექა მოიყვანეს აი ძალიან პატარა ეპიზოდისთვის გარეგნობის გამო და იმდენად მომეწონა რომ თქვი არა ეს ცოდვაა მეც კი იმ როლზე მეც კი და ვარი თქვი იმ როლზე მომსულიყო და აი როცა ეს საკითხი დადგა ეს ბექა არის აღმოჩენა ჩვენთვის ამ ფილმისთვის და ულოცავ ბექას ამ წარმატებულ პრემიერას თქვენ ალბათ იხილავთ მალე ამ ფილმს და ნახავთ რომ მართლაც შესანიშნავი როლი გამოვიდა და ახალი ვარსკვლავიც იბადება ამ ძველ და გამოცილ ვარსკვლავებთან ერთად როგორც არის ბატონ დავით დვალიშვილი. ძალიან საინტერესო იქნება მართლაც ამ ფილმში. კი, აუცილებლად და ბატონ დავით, ბევრი როლი გაქვთ როგორც კინოში, ისე თეატრში. თუ იყო ეს ფილმი, რამე თქვა განსხვავებული, განსაკუთრებული. ახლა მე გიასთან მუშაობა აღმოჩნდა ჩემთვის ძალიან საინტერესო. იცი ძალიან იოლი ურთიერთობები შედგა. გია ძალიან იოლი კაცია. არ გირთულებს საქმეს და არ ართულებს. ახლა ამას როგორც წეს მივყევით თავიდან და ჩავედით ბოლოში. სხვადასხვა ქართულ კინოში ასე ხდებოდა ზამთარ ზაფხულში იღებდნენ ზაფხულ ზამთარში. ხო და აქ მივყევით თავიდან და ჩავედი სულ 15 თუ 20 დღეში გადავიღეთ ეგ ფილმი და ასე რომ საინტერესო იყო თამასთან მუშაობა ოპერატორთან და ამ გუნდთან რომელიც შეკრიბა დათო ბეჟიტაშვილმა მე მგონი ძალიან საინტერესო იყო წარმატებებს ის მადლობა მინდა უთხრა ეგეთი კაი ხედვისთვის წარმატებულ პრემიერას გისურვებთ. დავამშვიდობოთ მაყურებელს. ღისაბები 4 საათზე ამით დასრულებულია, მაგრამ გიტოვებთ ფილმის ტრეილერს. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ 20 საათზე კინოთეატრ ამირანში გამართება ქართული ფილმის პრეზიდენტის პრემიერა. ქართული ფილმის სახლი და სინემაგია საქართველოს ფოსტის მხარდაჭერით წარმოგიდგენთ გია კაჭარავას ფილმს. საით ვიყურო? აი აქ ბატონო პრეზიდენტო, აი აქ. თუ გინდა რომ სამყარო შეცვალო უკეთესობისკენ, დაიწყეს საკუთარი თავიდან. კარგი სლოგანია. ხო, მაგრამ ცოტა მიშა მაგარიას გავს. ის უკეთესი, მიშას ხმებსაც ამოვიდა. ამ თორუმის კაცი არა. არ წინა თორუმისა. არც რუსეთის კაცია, არც ამერიკის. ხო, იყო არ თქვენი ხო? მე ჩიტობი. გარი ფოტოგენიურია. პრეზიდენტი. ჩიტორი 17 იანვრიდან კინოთეატრებში